Dreseam să cartă o stămoagă de blobis. Dresa aghnișnă, dăm etahmet este în bici, biste în gmire, biste am să xure bătă. Vint să cartă o stămoagă de blobis, dar rusetii din ambele comți tavișește. Sărit aseti ori gmire istoriaș, mogi obi dres. Oz da chid medicile să așași ruset să cartă o omșii daupul Alexandre Tandașulze, da abxazeti șeiarăgbul complicții, babușeras aeroportci. Oz da tert medicile să așași daupul Besarion Kivilatsese. Romelic, romara e șemzaravi tragedia, alba dres gamoćenili mecneri eknebuda. Is fizikis institutshi upros mecner mushakat mushaobda da amavedros miçueuli iqo Helsinkis universitetis laboratoriashi kulevebis chasatareblat. Besarion Kivilatses sikvdilis shemdeg sakartvelos akhalgazda mecnerta asotsiatsiam sapatio profesoris tsoteba mianicha. Ai aseti akhalgazdebi sheetsirnen sakartvelos damouqidebloobisatvis bzolas da mat gmirulad dasrulebul sitsotskhleze moguiqveba akhla chveni jurnalisti Tamta Ghonqadze zalyan amagel Omi arasodes nishnavda mkholod sabrdzolo operatsiebis ganxortsielebas. Apetkebulia gzebi da khidebi, damtsvari da dangreulia mankanebi. Qovelive amis aghdgenas iaraghi ar sjirdeba. Dges sakartvelos uchirs da qvela kartveli valdebulia samshoblo daitsvas. Ეს სიტყვები აფხაზეთის ომში 31 წლის ასაკში ტრაგიკულად დაღუპულ მებრძოლს ბესარიონ კივილაძეს ეკუთვნის. Ეს არის ფრაგმენტი წერილიდან, რომელიც გაზეთში 1993 წლის 26 იანვარს გამოქვეყნდა. Წერილის დაბეჭდვიდან რამდენიმე თვეში უფროსი ლეიტენანტი და ამავე დროს ფიზიკა-მათემატიკის მეცნიერებათა კანდიდატის ხარისხის მფლობელი. ბესარიონ კივილაძე 1993 წლის 22 სექტემბერს სოხუმში, ბაბუშერას აეროპორტში დატრიალებულ ავიაკატასტროფას ემსხვერპლა. აფხაზეთის ომში გმირულად დაღუპული ნიჭიერი ფიზიკოსის დედა ტრაგედიიდან 30 წლის შემდეგ საკუთარი შვილის სამხედრო მოქმედებებში ჩართვას ასე იხსენებს. Ლობა სულიღებდა ეროვნულ მოძრაობაში არ გაუცდენია არც ერთი აქცია რო დაიწყო აფხაზეთის ეს კონფლიქტი მოვიდა ჩემთან ეს იგი და დედაო არ გავიგეო ჩინური ნემსები ყოფილაო და იმ ის ნემსები უნდა გავიკეთოვო მეო და ამისთვის მჭირდება ფორმა 26-იო წავედი პოლიკლინიკაში რა თქმა უნდა გაუკეთე საბუთები გაუმზადებია ჯარში შესასვლელად ფიზიკოს ბიჭებს ამზადებდნენ არტილერისტებად, იმიტომ რომ ისინი გარკვეული იყვნენ ამ კოორდინატებში ალბათ, რა ვიცი, ახლა მე დაწვრილებით ხომ არ ვიცი და. როდესაც იქო უწერულვაშო ბიჭები არიან წასულიო საომრათო და მე თბილისის ქუჩებში სიარულის წვენიაო ამას ამბობდა. Am დღის შემდეგ ბესარიონ კივილაძე ოჯახს აღარც ცოცხალი უნახავთ და აღარც გარდაცვლილი. 1993 წლის 22 სექტემბერს აფხაზმა სეპარატისტებმა რუსების დახმარებით სხვაში ბაბუშერას აეროპორტის სიახლოვეს ჰაერ საწინააღმდეგო სისტემები და რაკეტებით აღჭურვილი კატარღა შეიყვანეს და აეროდრომზე დაშვებისას ქართულ თვითმფრინავს საარტილერიო ცეცხლი გაუხსნეს. აფეთქებისას 70-მდე სამხედრო და რამდენიმე სამოქალაქო პირი, სულ 100-მდე ადამიანი დაიღუპა. მათ შორის იყო ბესარიონ კივილაძეც. Როდესაც ოჯახმა ძებნა დავიწყეთ ბესოს მოძიება, რამოდენიმე ადამიანს დავუკავშირდით, ვინც ცოცხალი გადარჩა და იმყოფებოდა თვითმფრინავში და ყველას პრაქტიკულად ახსოვდა ახალგაზრდა ადამიანი, იმდენად სახელით და გვარით არა, მაგრამ ის ფაქტი, რომ ის უცხო ენაზე ინგლისურად ესაუბრებოდა ორ უცხოელ ჟურნალისტს. ორივე ჟურნალისტიც დაიღუპა, რა თქმა უნდა, მათი ნეშთი არ იდენტიფიცირებული და გადასვენებული თავიანთ სამშობლოში. ბესოს ხედარი დღემდე არ არის იდენტიფიცირებული და აღმოჩენილი. ჩემთან მეზობელი ამოვიდა და მეუბნება, რომ აი ამ ომის დროსო თვითმფრინავი ჩამოუგდიათო სოხუმშიო. ის ერთი კვირა თუ სიზმრებში, თუ ფიქრებში, ავტობუსი რო გაჩერდებოდა ქუჩაში, ქვევით გავრბოდი, ვინმესთან ჩემი შვილის გლახა ამბავი ხო არ მოიტანეს ხო. Da, mere უკვე დაჭრილია ობეს იგი და უნდა წამოხვიდე იმის მოსავლელად და ჩამომიყვანეს თბილისში. დღეს გმირიშვილების აღმზრდელი ორი დედისთვის მნიშვნელოვანი დღეა.
რადგან ქალაქ თბილისის 32 საჯარო სკოლა ამიერიდან მათი შულების სახელობის გახდება. Სწორედ ამ სკოლაში სწავლობდნენ სამშობლოს სიყვარულს აფხაზეთის ომში დაღუპული ფიზიკოსი ბესარიონ კივილაძე და 2008 წლის რუსეთ-საქართველოს აგვისტოს ომს შეწირული ალექსანდრე თანდაშვილი. 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ შემოდიოდა განაცხადი თანაკლასელებისაგან მოგმართა ორი გმირის ოჯახმა. მიღებული იქნა უპრეცედენტო გადაწყვეტილება. ერთ დაწესებულებას მიენიჭა ორი გმირის სახელი და დღეიდან სკოლა ატარებს ბესარიონ კივილაძესა და ალექსანდრე თანდაშვილის სახელობის 32 საჯარო სკოლის სახელს. საზეიმო ღონისძიებაზე დაღუპული გმირების შვილებმა, ოჯახის წევრებმა, თანაკლასელებმა და შეკრებილმა საზოგადოებამ საქართველოს დამოუკიდებლობისთვის შეწირული ბესარიონ კივილაძის და ალექსანდრე თანდაშვილის პირადი ისტორიები გაიხსენეს. Უსაზღვროდ ამაყი ვარ, ესეთი ადამიანის შვილი რო ვარ და ომში მეგობრის გადასარჩენად შევიდა და იმ ცხელ-წყალში დაბრუნდეს და დაიღუპა. 21 წლის ასაკში აფხაზეთის ომში მონაწილეობდა. 99 წელში 9 აპრილს მძიმედ მოიწამლა. მოვიდა ერთხელ სახლში და მოიტანა საბუთები. Ако хели уна момицеро дедао, ეს რა არის მეუთხარ, აი ასე ასეო, სპეცრასში უნდა ჩავირიცხო. აა, გავიგიშეთავი. არა მეუთხარი, მე არავითარ შემთხვევაში. მე მამამის მოუწერია ხელი და აი ესე წავიდა შვილო ჯარებში. სპეცრაზმი წაიყვანეს აფხაზეთის ომში, მარცხენა ხელი და ფეხი სულ დაცხრილული ჰქონდა. თავისნაირი დაჭრილი ბიჭებით, ნაომარი ბიჭებით შეაგროვა და თავდაცვის სამინისტროში სასაზღვრო ჯარებში დაიწყო მუშაობა. დაიწყო ომი. შვიდში დამირეკა. მეორე დღეს ურეკავდი და პასუხი აღარ გამცა. წავიდა და წავიდა. ისე წაიღეს და დამარხეს ჩვენი შვილები, რომ მე შვილის ცხედარი არ მინახია. შვილის დაკარგვის ტკივილი მარადეულია, თუმცა საქართველოს თავისუფლებას შეწირული მებრძოლების დედები ამბობენ, რომ მათთვის მაინც დიდი ნუგეში იქნება, თუ კი მათი შვილების სახელები არამხოლოდ ოჯახის ვიდეო არქივს, არამედ საქართველოს ისტორიასაც შემორჩება. მე ვიყავი 26 წლის, როდესაც ბესოს დაღუპვის ამბავი შევიტყვეთ. 25 წლის იყო მისი მეუღლე, როდესაც პრაქტიკულად დაქვრივდა ორი ბავშვი. დარჩა მარტო 31 წელი პრაქტიკულად, ძალიან მცირე პერიოდია ცხოვრებისთვის. მაგრამ ამ დროის მონაკვეთზე მე მგონი იმაზე მეტიც მოასწრო, ვიდრე შეიძლებოდა, რომ ამ პერიოდში შეექმნა ადამიანს. მინდა, რომ ის იდეალები და ის მნიშვნელობა, რაც მისთვის იყო საქართველო, მინდა, რომ ეს დღეს იყოს განხორციელებული და გამართლებული. ალბათ ჩვენ ყველა ერთად, როდესმე გავილაღებთ და მაშინ ეს ტკივილი იქნება გამქრალი ჩვენთვის და დაამებული.